საოცარი იყო თქვენი მოსმენა, ქალბატონ თამარ. განსაკუთრებით იმიტომ, რომ ძალიან კარგად ვიცი მშვენივრად გესმით, რომ საქართველოში არჩევნები რეალურად აღარ ტარდება. საქართველოში ივანიშვილი განსაკუთრებით ბოლო ორი არჩევნების განმავლობაში ატარებს რეალურად სპეცოპერაციებს და თქვენ ამ ყველაფერს ამართლებთ. საარჩევნო ნორმების და საერთაშორისო სტანდარტების დარღვევად არ მიგაჩნიათ ის, რომ ფაქტობრივად ყოველდღიურად ხდებოდა ქალბატონ სანდრა რულოვზე თავდასხმა მისი კამპანიის მიმდინარეობისას. როდესაც ქალბატონი მირანდა მესხის, თქვენი თანაკურსელის და თქვენი შვილის ნათლიის მარჯვენა ხელის ლელა ლაშხიას შვილმა შეიარაღებული თავდასხმა განახორციელა ჩვენს ერთ-ერთ წარმომადგენელზე, ზუგდიდის ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე. მაინტერესებს, რატომ დუმხართ და რატომ არიღებთ ხმას ამ დარღვევებზე? რატომ არიღებთ ხმას მაშინ, როდესაც ცემენ ჟურნალისტებს? რატომ არიღებთ ხმას მაშინ, როდესაც იტაცებენ ჟურნალისტებს? რატომ არიღებთ ხმას მაშინ, როდესაც ძალადობენ კანდიდატზე და კამპანიის სხვადასხვა წევრებზე, როდესაც ძალადობენ პარლამენტის წევრებზე? ან ახალქალაქი არ გახსენდებათ, ქალბატონ თამარ, სადაც მათ შორის საოლქო კომისიის წევრი ენზელმკოიანის დავალებით უმოწყალოდ სცემეს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ? რატომ არ ამოიღეთ ხმა ბიულეტენების ჩაყრის ფაქტებზე, მათ შორის მარნეულში საპრეზიდენტო არჩევნების დროს? რაზეც ბატონი გახარია, თვიდან თვემდე გვეუბნება ხოლმე გამოძიება მიმდინარეობსო. მე მაინტერესებს, თქვენ ოდესმე თუ დაინტერესებულ ხართ რა ეტაპზეა აღნიშნული გამოძიება, სადაც პირდაპირ ჩანს, რომ არჩევნებს აყალბებენ ადამიანები. რატომ არიჯებიან არჩევნების გამყალბებლები? არჩევნების გამყალბებლები არიჯებიან და თქვენ იმიტომ არიღებთ ხმა ქალბატონო თამარ არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, რომ თქვენ თავად ჩამოყალიბდით არჩევნების მთავარ გამყალბებლად. თქვენ იმიტომ არიღებთ ხმას, რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა თქვენი დუმილი მილიონ ლარად იყიდა. დიახ, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა თქვენი დუმილი მილიონ ლარად იყიდა, იმიტომ რომ თანამდებობაზე დანიშვნის დღიდან დღემდე თქვენ, ქალბატონო თამარ, აღებული გაქვთ მილიონამდე ლარი ხელფასის, დანამატის და პრემიის სახით. ამაში არ შედის 10000-ობით ლარი, რაც იხარჯება თქვენს მივლინებებში, ამაში არ შედის ის ძვირადღირებული მანქანა, რომლითაც თქვენ სარგებლობთ, ამაში არ შედის თქვენი ბენზინის ფული და ამაში არ შედის ის სარგებელი, რასაც იღებთ ცესკოს თავზე დაშენებული სასტუმროდან. ამ მილიონ ლარში ასევე არ შედის ის სარგებელი, რაც თქვენს ოჯახსა და სანათოსეოს ხვდა წილად თქვენი დუმილის შედეგად, რადგან თქვენი ორივე შვილი, შვილის მეჯვარე, თქვენი და, სიძის და, მაზლის ცოლი, მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ ნათესავებისა, რომლებიც საარჩევნო ადმინისტრაციაში და მის დაქვემდებარებულ სიპებში არიან დასაქმებული წლების მანძილზე, მას შემდეგ, რაც თქვენ ხართ ამ თანამდებობაზე. აი, ამიტომ ვერ ხედავთ და ვერც დაინახავთ დარღვევებს და დუმხართ, როცა შირმად გიყენებთ ბიძინა ივანიშვილი არჩევნების გაყალბების დროს. ისე როგორც ქალბატონი ვიცესპიკერი ჩუგოშვილი გარდაიქმნა უფლებადამცველიდან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ერთ-ერთ ყველაზე უტიფარ გამправებლად, უკაცრავა ჟარგონისთვის, მაგრამ დიახ, სწორედ ამად იქეცით თქვენ ქალბატონო თამარ, ასევე იქეცით თქვენ ქალბატონო თავარ ჟვანიამ სამწუხაროდ, დიახ, მთავარ გამყალბებლად ჩვენს ქვეყანაში. დაასრულებინეთ ქალბატონ თინას. დიახ, უმატებ დროს. დიახ, ქალბატონ თამარ, სამწუხაროდ თქვენც იქეცით ქალბატონ ჩუგოშვილივით, რომელიც მთავარ გამправებლად იქცა და ეს თავადაც ძალიან კარგად იცის და ძალიან ადვილად დაივიწყა საკუთარი წარსული არასამთავრობო სექტორში. თქვენც ასევე, ქალბატონო თამარ ჯვანიო, ამ შემთხვევაში იქეცით მთავარ გამყალბებლად და თქვენი დუმილი ბიძინა ივანიშვილმა მილიონ ლარად იყიდა. მადლობთ. კიდევ შემიძლია დაგიმატოთ, რომ თუ სურვილი გაქვთ, თუ არა პატრი